შენი პროფესიული ცხოვრება ახსენე და მაინტერესებს, როგორ ფიქრობ, შენი პირადი ცხოვრება არის მიზეზი იმისი, რომ შენ დღეს ნაკლებად ჩანხარ როგორც მომღერალი? კი, არის. პირდაპირ კავშირში. კი, რა თქმა უნდა, პირდაპირ კავშირშია. და ნუ ვერ გავექცევი ამას ვერანაირად. ეს არის მოცემულობა და ალბათ მე თვითონაც რაღაცა დრო მჭირდება იმისთვის, რომ ამით არ დავკომპლექსდე, ვთქვათ, და რაღაც ისე ვეცადო, რომ სხვანაირად დავალაგო ეს ყველაფერი. ნუ მეც რაღაცა ალბათ მეტი მომეთხოვება უფრო, რომ არ ვიყო დამოკიდებული არავისზე. იმიტომ რომ მე ვისურვებდი მაგალითად, რომ ისეთი ქვეყანა გვქონდეს, რომ არავინ აბსოლუტურად ჩემი სფეროდან არ იყოს დამოკიდებული სახელმწიფოზე და არ იყოს რაღაცნაირად აი პოლიტიკურ კუთვნილებაზე ამაზე ხო, აი ის რაღაცნაირად მიმაგრებული, იმიტომ რომ ეს თუ არ მოირღვა, ხო, არაფერი არ გამოვა. ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ ისე, რომ არ ვიყოთ სხვაზე დამოკიდებული და ნუ სამწუხაროდ სახელმწიფო ისე შვება, რომ ხდის დამოკიდებულს და მე ვისურვებდი, რომ ეს აღარ იყოს. მეტი თავისუფლება და ვინ ვისიანია იმის მიხედვით, რომ არ ისაზღვრებოდეს, რომ არ იყოს ეს რაღაცა დიფერენციაცია მაგ კუთხით. არ არის ეს კარგი, არც არასდროს ყოფილა და არც არასდროს იქნება.